ბევრი დადის სხვათა შორის. გუშინაც ვნახეთ რა. აი იქითკენ არის, აი უფრო იქით. აი რა ტერიტორიაზე არის? აი იქითკენ, აი კიბეებზე სანამახო, მაგ ტრიალი მინდორი რო არის, მაგა ბევრი. რუსთავის მცხოვრები, რომელიც კულტურისა და დასვენების პარკის თითქმის ყოველდღიური სტუმარია, იმ შემთხვევას იხსენებს, როდესაც პარკის ჩასასვლელთან გველი შეამჩნია. ამბობს, რომ იმ ტერიტორიაზე, სადაც რამდენიმე წლის წინ ზოოპარკი იყო განთავსებული და ახლა მიტოვებულია ქვეწარმავლებისთვის შესანიშნავ თავშესაფარს წარმოადგენს. თუმცა პარკის სხვა დამსვენებლებს თემასთან დაკავშირებით განსხვავებული მოსაზრება აქვთ. ჩვენს მიერ გამოკითხულთა უმეტესი ნაწილი აღნიშნავს, რომ პარკში ქვეწარმავლები არ შეუნიშნავთ. აი ხო ნახეთ ქრების გარეშე ბარახებში დავდივარ, სხვაგან დავდივარ და არც არ შეხვდები. არის საშიშროება რა ქვეწარმავლები იყო? როგორ არა, ბალახიროები მას ყველაფერია. ხშირად არა ვარ თაქ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ შეგვიჩნიე და გამოვიარე და შეგვიჩნიე. ბალახი არის აკრეტილი. ძალიან ნორმალურია და სიტუაციაა. გველი თუ არ თუ შეგიმჩნევა? გველი ჯერჯერობით არა. საფრთხე ყველგან არის შვილო, როცა გველები არის, მაგრამ აქ ჯერჯერობით არ შეგვიჩნევია და საფრთხე რატომ არის ამ ტერიტორიაზე? აი თუ ბალახი ცოტა მოიზარდა. ქალაქში რომ ქვეწარმავლების გამრავლება არ მოხდეს, პრევენციისთვის აი პი უზრუნველყოფა შესაბამის სამუშაოებს სისტემატიურად ახორციელებს. სამსახურის წარმომადგენლები ბალახის მოჭრას რუსთავში არსებულ პარკებში და საცხოვრებელი კორპუსების მიმდებარე ტერიტორიაზე ყოველდღიურად აწარმოებენ. რუსთავის სამუშაოები მიმდინარეობს ყოველდღიურად. ქალაქს 15 სკვერი გააჩნია კულტურისა და დასვენების პარკის გარდა. ეს კვერები აპრილის შემდეგ უფრო თითქმის ორჯერ არის გადაცემული. ამ დროს მისი მიმდებარე ყველა ქუჩა, ტაშკენტის ქუჩა, ავიღოს ნეონიძეს სკვერი, რომელიც მიმდებარე ქუჩები გააღმართ სუპერგან სისტემატიურად ყოველდღიური თიბა მიმდინარეობს. და ივნისის თვე ჩვენ ამ წელს გამოდგა წვიმიანი. ცოტა ეხლა იმძლევა ბალახმა, მაგრამ უკრავდები ტექნიკა გაგვაჩნია. რუსთავის საზოგადოებრივი ჯანმრთელობისა და უსაფრთხო გარემოს ცენტრის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ქალაქში შხამიანი გველები არ არსებობს და მისი გავრცელების საშიშროებაც არ არის. ქვეწარმავლებისგან თავის ასაცავად მოსახლეობამ შესაბამის სამსახურს უნდა მიმართოს, რის შემდეგაც პრევენციული ღონისძიების ჩატარება მოხდება. სათავარდ 24 საათის განმავლობაში სეზონზე, რომ ჩვენ მოსახლეობას როგორც პრევენციულ ღონისძიებებში დავეხმაროთ, ისე ქვეწარმავლის დაფიქსირების შემთხვევაში კიდევ 24 საათის განმავლობაში შეუძლიათ მომართონ ან უშუალოდ ჩვენ სამსახურს, ან თუ არასამუშაო საათებია მერის ცხელ ხაზზე და დღეღამის ნებისმიერ დროს ჩვენი სპეციალისტები მივლენ ადგილზე და მოახდენენ როგორც განადგურებას, ასევე პრევენციული ზომების გატარებას. აღსანიშნავია, რომ ქალაქში შხამიანი გველი არ არის, თუმცა რუსთავსა და მის გარშემო ტერიტორიაზე რამდენიმე სახეობის ქვეწარმავალი ბინადრობს. მათი უმრავლესობა მცურავია, გავრცელებული მცურავები კი უსაფრთხოა ადამიანებისთვის. ქალაქში ასევე მრავლადაა გველხოკერა. გველის ეს ჯიში აბსოლუტურად უვნებელია. მას არც კბილები აქვს და არც შხამი, შესაბამისად ადამიანებისთვის არანაირ საფრთხეს არ წარმოადგენს.